ბატონებო და ქალბატონებო, ჩვენ ერთმანეთს ხვდებით უკვე მეორე ჯერ დღევანდელ დღეს. ნინობას გილოცავთ ყველა, სულით და გულით, სიკეთე, სიხარული, სიყვარული არასოდეს არ მოკლებოდეს თქვენს გულს, თქვენს სულს და უზარმაზარ მოდგმა მონაგარებას. რაკაი რაღაცა გამახსენდა, კაცო, მოდგმა მონაგარებაზე გამახსენდა. სტუდიაში ჩვენთან არაჩვეულებრივი ადამიანი ყავს, სისხლი ჩემი, გული ჩემი და აი რა ვიცი, უზარმაზარი სიყვარული ჩემი, რამიშვილების უზარმაზარი დინასტიის გამგრძელებელი არაჩვეულებრივი ადამიანი, ფანტასტიკური კომპოზიტორი, არაჩვეულებრივი მომღერალი და უბრალოდ მართლა პატრიოტი ადამიანი, თავის საქმის არაჩვეულებრივი ოჯახის პატრონი, დიდი მამის პატრონი, ჩემი მიშიკო რამიშვილი, იმრავლო შენმა გვარმა. რა ვახარ ძამიკონა? ავადობები გიკითხე. ჰალო. აი ულოცავ ყველას ნინობას და სულ ესეთი ხალისი, სულ ესეთი განწყობა ყოფილიყოს, მე თვითონ შენი გადაცემა ყოველთვის. შენ გენაცვალე, აი დამიდგა დარდები, ხო ხედავ, მაგრამ ძალიან უხერხულად ვზივარ, მე ზურგითა ვარ, მაგრამ აგერა ვარ. ვითომ ტრავაში ვზივარ, მართალია. მიშიკო, როგორ არის განწყობა აი ამ დატვირთული მთელი კვირეების შემდეგ? აი ჩვენთან რომ მოდიხარ და ორი დღით ადრე რო გითხარი, მიშიკო, გამონახედრო და შენი ჭირიმე და შენ გენაცვალე და მე ვიცი რომ შემოქმედებითად დატვირთული ხარ შენ. ხო და ეს ბედნიერებაა თითოეული ჩვენთაგანისთვის. რო მე გითხრა რომ ელექსირი ვიარი თქვენთან მოსვლა სიმშვიდის, კაი განწყობის და აი ამ დაძაბულობის საწინააღმდეგოდ, აი მთელ შვებას, დასვენებას და კაი განწყობას ვღებულობ და მე ძალიან მიყვარს და ყოველთვის დიდად პატივისცემითა ვარ თქვენს მიმართ განწყობილი და ეს არის მართლა ელექსირი სიმშვიდის. გაიხარე ჩემო მიშა. მე მინდა დავიწყო აი პირველი შენი სიმღერიდან. პირველი სიმღერა, რომელიც აი ვთქვათ სიტყვაზე ძიაოთ არის მერე, აი ამ ხელა ბარდი იყო, მთელ საქართველოს ყავდა მართლა ასე დიდი აბგაროზი, რომლიდანაც ფაქტიურად ჩვენი ბაზის, როგორ თქვა, 75-80% საზრდოობს. აი უმეტესობა რიმეიკი მისი სიმღერებისა. აი იქიდან გამომდინარე, რამდენად რთული იყო მიხაილოვიჩის კვალზე სიარული და იქიდან გამომდინარე, რამდენად რთული იყო შენი ნაწარმის შექმნა რამიშვილების საზოგადოებაში. Ну, იმის გათვალისწინებით, რომ ძალიან პატარა საკიდან დავიწყე გიტარაზე. მიახლოებით. ვიყავი 3 წლიდან. არ არსებობს. როგორ არსებობს? არსებობს. 3 წლის ვიყავი, რომ როდესაც დაიწყო მამამ ჩემს ესე რომ ვთქვათ პედაგოგიური მოღვაწეობის აღსრულება, ესე რომ ვთქვათ, და დაახლოებით ვიყავი მეოთხე, მეხუთე კლასში უკვე, როდესაც მაშინ დავწერე პირველი სიმღერა. მაშინ რა ერქვა ამ სიმღერა? დედაზე იყო ეს სიმღერა, მაგრამ ისიც რა იყო გენიალური, რომ მაშინ იმ პერიოდში ვსწავლობდით ქართულ ენაში ჩვეულებრივად სკოლის მოწაფები ძალიან ცნობილი პოეტების ლექსებს და ეს ლექსი არის ქალბატონი ცხონებული ნაზი კილასონიას და გაკვეთილი მქონდა მეორე დღეს უნდა ჩამებარებინე ჩვეულებრივად და იმ ღამეს, აი ხო 9 საათზე რომ უნდა დაწვეს ასაკში ბავშვები 3 წლის მესამე კლასში, ბაი რაღაცა ძალამ წამომაყენა. მივედი პიანინოსთან და აი ჩემით ეს ლექსს დავწერე მელოდია. ოღონდ შევინახე, ესე რომ ვთქვა. მეორე დღეს რომ მოვასმენინე მამაჩი. ეს ახა სახლში რო ადგები და პენოსე დაუკრავო, მინიმუმ მამამ უნდა გაიღვიძოს. იცი რა, მამა იმწუჩი არ იყოს სახლში. მაგის სულსო ენაცვალები. ოთარი მაგდროს სახლში არ იყო. და აი აქედან დაიწყო ეს ჩემი, ესე რომ ვთქვა, შემოქმედებითი შემხემწვა. მე იყო გარკვეული წლების პერიოდი 11 სასახში, 12 სასახში და მე მოგეხსენება 90-იანი წლები გავიარეთ, მაინც ვქმნიდი ბევრ რაღაცებს და სულ ქონდა მე და მამას აი ესეთი წინააღმდეგობა, ნუ ითხოვდა ყოველთვის, რა, რატომ არ აშღერებ, რატომ არ ასაჯაროებ. მოთხრა ეს მამა, მოთხრა ეს საჩენასადმე გამორიცხულია და ჩემთვის ვინახავდი რა. სულ დიდი მოთხოვნა ქონდა რომ მოდი შენი სიმღერებისიც ამღეროთ, გამოდი იმღერე, არაზუს ამღეროდი, ჩემს ვღეროდი, ჩემთვის იები, იები ოთარის. ოთარისია. ხო, ვიცი რა, და აუცილებელი იყო კაცო ძიაოთარი, რომ იმ ბედნიერ საქართველოსში წასულიყო, რომ შენ შენი შემოქმედება ჩვენამდე მოგეტანა. ხო, ნუ მაინც აი მე უკვე როდესაც მოთა мама გარდაიცვალა და მისი თხოვნა იყო ყოველთვის, რომ ჩემი სიმღერების ყოფილიყო საჯაროდ, ნუ მე დავიწყე აი ცოტა გამოაშკარავება და გასაჯაროვება სიმღერების თორე. ნახოთ,
შემდეგში რა იქნება და როგორი? აუცილებლად ყველაფერი კარგად იქნება, დარწმუნებული ვარ მით უმეტეს იმისას, რომ მაინც აი სადღაც ერთი 100%-დან 1% ხაზი მაინც ზიაოთ არის, პატარა მაინც ნაკვესი არსებობს შინ. კი, რა თქმა უნდა, ხა არ მინდა ძალიან თამამი სიტყვა გამომივიდეს, მაგრამ мама ამბობდა, დათესე თხილი ამოვა, თხილი რაც мама არის, ისა შვილი. ნახოთ. რამდენად შეუძლებ. აუცილებლად, ყველაფერს შევძლებ, ჩვენ რამი შვილები გვაქვს, მაგის გენი, რა თამდაბლები ვართ გასულ ბიჭებს. აა, ასე უთხრა დედამ შვილებს. ენდეთ მხოლოდ რამი. მარტო, კი ბატონო. მიშიკო, ბარემ აქავართ და პირველი გამონათება ხო არ იქნება ჩვენს ეთერში? მით უმეტეს იმისას, ჩვენი ეთერი ყოველთვის იმით არის კაშკაშა ვარსკვლავივით, რომ ჩვენთან მოსული ის კომპოზიტორები, მომღერლები, ნუ ვატო კახიძეს თუ არ ჩავთვლით, იმიტომ რომ მთელი ორკესტრი უნდა მოეყვა. ბატონო ბატონს და მაშინ ვერ შევასრულეთ ლაივი, მაგრამ ეხლა იქნებ თუ გვაქვს საშუალება? ბატონო, მე ეხლა ერთ-ერთი ჩემთვის საყვარელი სიმღერაა, ჩემი ლექსი არის ოთარისი, მელოდია ჩემი არის, ცოტა სევდიანი სიმღერაა, მაგრამ ნუ მე ძალიან